ჩვენ, სუპერგმირის გუნდს, გვჯერა, რომ თითოეულ ადამიანს ბევრი ფარული სუპერძალა აქვს. მაგალითად, ზრუნვის სუპერძალა საკუთარ თავში უკვე 350-ზე მეტმა ადამიანმა აღმოაჩინა. 2025 წელს ახალი მისიით შევხვდით, რომ ადამიანებს აღმოვაჩენინოთ განათლების სუპერძალა. ამიტომ შევქმენით შემეცნებითი პროექტი სუპერტრივია, რომლის მიზანია ხელი შეუწყოს სიღარიბეში მცხოვრები ბავშვების განათლებას და ოჯახები მოამარაგოს ბავშვების ასაკისა და ინტერესების შესაბამისი ლიტერატურით. პროექტში ჩართვა უფასოა. ნებისმიერ ადამიანს შეუძლია გამოიყენოს თავისი ცოდნა, ითამაშოს ტრივია და სწორი პასუხებით დააგროვოს ფურცლები. ყოველი თვის ბოლოს კი დაგროვილი ფურცლების შესაბამისი რაოდენობის წიგნებს გავუგზავნით სუპერგმირის ბენეფიციარებს. საახალწლოდ, პროექტის დაწყებაში ჩვენი მეგობარი კომპანია სიმეტრია დაგვეხმარა. მათი დონაციით უკვე 50 ოჯახში მივიტანეთ 1000-ზე მეტი წიგნი და საახალწლო საჩუქრები. ეს მხოლოდ დასაწყისია. შემოგვიერთდი, ითამაშე და აჩუქე ცოდნა. სუპერძალა განათლებაშია.